გამარჯობა ჩემო მეგობრებო, მოგესალმებით ყველას, ეს მე ვარ იუ გეიმერ ჩანელი და დღეს ჩვენ გასწავლით და განახებთ ამ ვიდეოში თუ როგორ ნახოთ ჩვენი კომპიუტერის მონაცემებით. ვაწვევით, როგორც მოგეხსენება, ჩვენ კომპიუტერის კლავიატურზე აღნიშნულ Windows წყვილნაკს და R შევდივართ სისტემა რანში და ვწერთ d h d a g. ვაწვევით Enter-ს, ველოდებით. Windows-ი მაქვს ცოტა გადასაყანებელი, მაგრამ არა უშავს. ამოგვიგდებს ასეთ რაღაც. და აი აქ არის ჩვენი კომპიუტერის მონაცემები. აქაც და შემდეგ მეორე ხერხს გასწავლით. აი ვაწვევით My Computers, Properties და აი აქ არის კიდევ ჩვენი კომპიუტერის მონაცემები. ჩემი კომპიუტერი არის სუსტი და რა ვიცი, ეს იყო ჩვენი ვიდეო. ახლა კი ჩემო მეგობრებო, მინდა რომ რაღაც გთხოვოთ, ნიკა ფურცელაძეს არხით დასუბსკრაიბოთ, ნიკა ფურცელაძე დაწერეთ YouTube-ზე. ამოგვიგდებთ ცეცხლ წაკიდებული რაღაცას, შედით subscribe და თუ მოგეწონათ ვიდეო, ლაიქი, თუ არ მოგეწონათ დისლაიქი, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები და გინდათ გავაგრძელო ასეთი ვიდეოების გადაღება, subscribe და კომენტარები დაწერეთ, რაზე გადავიღო ვიდეო. ნახვამდის ჩემო მეგობრებო. ჩაო.